კიდევ ერთი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ, რომელიც ასე დავასათაურე, გინდა თუ მოქმედებ. საიდან მოვიდა ახლა ეს იდეა, ესე იგი, ყველა პროგრამაში, რომელშიც ვასწავლი საქართველოში, უცხოეთში, რამდენიმე რეგიონში თან ასევე ჩვენს გარშემო, აი პირად წრეში, მეგობრებში და ასე შემდეგ, მოკლედ არის უამრავი ხალხი, რომელსაც რაღაცეები უნდა. და სულ ლაპარაკობს იმაზე, რომ უნდა წონის დაკლება, მინდა ქვეყნის უკეთესობა, კერძო სახლი მინდა, უცხოეთში მინდა მაგისტრატურა, ფინანსური დამოუკიდებლობა მინდა და ასე შემდეგ. და ჩემი შვილები რომ კარგები გაიზარდონ მინდა. მოკლედ და ეს მინდა რაღაცნაირად ჩვენი კულტურის ნაწილია, ასე ვთქვათ, ხო? ეხლა ერთ-ერთ პროგრამაზე, სელას პროგრამაზე, სადაც ჩვენი ერთ დიდი მასწავლებელია ჯონ კინგი, ცნობილი ავტორი და ტრენერი, მოკლედ ეს ჯონ კინგი გვეუბნება, რომ ორი მხარე აქვს, აი როგორც ხელს, ეს ვიზუალური ანალოგია, მეც მინდა რომ დაგამახსოვროთ, რომ აი ესო, ეს მხარე, ხელის უკანა მხარე, აიღეთ თუ შეიძლება, აღმართეთ თქვენი ხელი და უკანა მხარეს შეეხეთ, აი ეს მხარე, უკანა მხარე ხელის არის მინდა. და შიდა მხარე ხელის, ხელის გული არის ვმოქმედებ. ანუ გინდა თუ მოქმედებ. აი ესეთი რაღაცა გკითხა ჯონმა. კითხა პროგრამის მონაწილეებს და რაღაცა მოკლედ ცოტა დაბნეულობა გამოიწვია, როგორ რომ მინდა, იმიტომ მოქმედებ, რომ მოქმედებ, რა თქმა უნდა მინდა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ესე იგი ჩვენ გვეუბნებიან, რომ ძალიან ბევრი რამე რჩება ხელის გარეთა მხარეს. მინდას ოთახში რჩება ძალიან ბევრი რამე და არ გადადის მოქმედებ ოთახში, ხო? ანუ ეს ვიდეო ეხება იმას, რა უყოთ, ესე იგი, ამ ბევრ რაღაცას რაც გვინდა, რა და ჩვენ ვაპირებთ, რომ ბოლოში ძალიან კონკრეტული რჩევებზე გავიდეთ, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით, რომ რა გავაკეთოთ, ესე იგი, მინდა საკმარისად კარგია თუ მოქმედებში უნდა გადავიდეთ თუ რა გავაკეთო, ხო? პირველ რიგში სანამ ამას გავაკეთებთ, მადლობა უნდა უთხრათ ამ ვიდეოს სპონსორებს. თქვენ შეამჩნევდით, რომ ჩვენ ვიდეოებს YouTube-ზე რეკლამა არ აქვს და საქართველოს YouTube-ის რეკლამას დიდი აზრი მაინც არ აქვს და არც სპონსორები არ აყავს ჩვენ არხს. საქმე ის არის, რომ ჩვენი ვიდეოების, YouTube-ის და TikTok-ის ვიდეოების სპონსორები არიან ის კომპანიები და ის ადამიანები, ვინც გვიკვეთავენ ტრენინგებს და მონაწილეობენ ჩვენ ტრენინგში, Flow Master-ის ტრენინგებში. საქმე ის არის, რომ ეს რესურსი, რომელიც ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ ხარისხიანი უფასო კონტენტი გავაკეთოთ ვიდეოების სახით და ტრენინგების სახით, მოდის იმ რესურსიდან, რომელსაც ჩვენ გვიხდიან ჩვენ ტრენინგებში და ამიტომ მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, გადაგიხადოთ ყველა ჩვენ დამკვეთს და ყველა ჩვენი ტრენინგის მონაწილეს. თქვენი დამსახურებაა, რომ ეს ვიდეო არსებობს და ყველა მსგავსი ვიდეო არსებობს, ხო? ინფორმაცია ჩვენი ტრენინგების შესახებ შეგიძლია ნახოთ ჩვენ საიტზე flowmaster.g, ხო? ეხა დაუბრუნდეთ ისევ აი ამას. გახსოვთ, ხელის გარეთა მხარე არის მინდა, ხელის შიდა მხარე არის მოქმედებ. აქ არის მინდა წონის დაკლება, აქ არის ვაკეთებ ნაბიჯებს დგამ, აქ არის მინდა იუთუბერობა, აქ არის ვიწერ ვიდეოებს და ვსწავლობ, აქ არის მინდა უცხოეთში მაგისტრატურა, აქ არის ვარკვევ რა პირობები და რა თანხები არის საჭირო, ხო? ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ მინდა, თუ დავფიქრდებით რა განსხვავება, მინდა არის მიზანი ან სურვილი, რომელიც არ ითარგმნა კონკრეტულ მოქმედებებში. და ითარგმნა დაუშვათ ლაპარაკში, რომ მეგობრებს ეუბნებით, რომ მინდა სასწავლებლად წასვლა, მინდა წონის დაკლება, ან არ გამოსვლის შიში ამისი მიზეზი,
ან უდროობა, ან რესურსების არასაკმარისად განაწილება. მოგლედ პრობლემა ის არის, რომ მარტო მინდა, მარტო ეს ხელის გარეთა მხარე, ვერაფერს ვერ აკეთებს და გვაწვალებს, ანუ სინდისზე გვაწევს, ესე რომ წარმოიდგინოთ, გულზე გვაწევს და ქმედებები კიდე არ ხდება, ხო? და გვეუბნებიან, რომ შენ თუ გინდა შენი ცხოვრების, შენი ქვეყნის კარგად ყოფნა, ეს არ არის საკმარისი. შენ თუ გინდა რომ მაგისტრატურა გააკეთო უცხოეთში, ეს არ არის საკმარისი. შენ თუ გინდა რომ წიგნები წაიკითხო და უფრო განათლებული იყო, ეს არ არის საკმარისი. მაშინ რა არის საკმარისი? საკმარისი არის მოქმედებ და მოქმედებ არის სულ სხვა ამბავი. რაც უნდა პატარა ნაბიჯებს დგამდე, შეიძლება ბევრ დანაზოგს ვერ აკეთებდე და მცირე დანაზოგს აკეთებდე. ან ბევრს ვერ სწავლობდე, ცოტა სწავლობდე. ბევრი პრაქტიკა არ გქონდეს იმ შენ ახალ პროფესიაში, მაგრამ ცოტა პრაქტიკა გქონდეს, ხო? ჩვენ ვამბობთ, რომ ცოტა მოქმედებ უგებს ძალიან მინდას და ეს ძალიან მინდა ყალბი გამოდის მოქმედების გარეშე, ხო? ანუ ყველა ის მიზანი, რომელზეც შენ შეგიძლია გულზე ხელი დაიდო და მითხრა, რომ ამ კვირაში ვიმოქმედეს ან რომ რაღაცა გავაკეთე, ეს არის მოქმედებ ამბავი. და ყველაფერი, რაზეც ამ კვირაში დრო არ დაიხარჯა და ენერგია, ეს არის მინდა და მოგლედ გრამოფონშია, ორო ამბობენ, ესე იგი ზუსტად ესეა. თუ შენ არ მოქმედებ, ესე იგი არაფერს არ აკეთებ. გინდა რომ შენი ქალაქი უკეთესი იყოს, რას აკეთებ? გინდა რომ შენი ქვეყანა უკეთესი იყოს, რას აკეთებ? გინდა რომ შენი შვილი უფრო შორმის მოყარე იყოს, რას აკეთებ, ხო? როგორც კი ამ განსხვავებას დააკვირდებით, ეგრევე მიხვდებით, რომ თქვენი ზოგი მიზანი გადასული არის ქმედებებში და კონკრეტულ ქმედებაზე ხართ გადასული და ზოგიერთი მიზანი დარჩენილია აი ამ მინდას ოთახში, ხო? და ბოლოს უნდა ვთქვათ, რა ვქნათ, რა ვიმოქმედოთ, ხო? გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ რა ვიმოქმედოთ? პირველი არის, რომ აუდიტი ჩაატარეთ თქვენი მინდა ოთახის. შედით ამ მინდა ოთახში და ნახეთ იქ რეები აწყვია, ხო? თქვენ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება სამნაირი. პირველი, ეს რაღაცა მინდოდა ადრე, მაგრამ არ გამოდის და უნდა გამოვიტანო და გადავაგდო, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი, რაც ოდესღაც მინდოდა, გამოსვლადი აღარ არის. წლები გემატება, რეალობა იცვლება, გარემოება იცვლება, შეიძლება აღარც გინდა, ხო? მაგალითად, მე მინდას ოთახში მქონდა, ესე იგი, პიანინოზე დაკვრა, დაკვრის სწავლა და წავიდა მინდას ოთახში დიდხანს იცხოვრა, ქმედებაში ვერ ითარგმნა და ერთჩვენიერ დღეს აუდიტი ჩავატარე და ვთქვი, რომ მე მგონი ეგ ამბავი აღარ მოხდება აწი, ხო? მაგრამ ეხლაც მაქვს მინდას ოთახში რაღაცები. ეს არნიშნავს, რომ მინდადან ყველაფერი დღესვე გადავა მოქმედებ ოთახში, ხო? მაგრამ ეს აუდიტი ძალიან მნიშვნელოვანი. ესე იგი, პირველი არის გამოვიტან და გადავყრი და მინდა ოთახშიც აღარ იქნება და არ მინდა, ვიტყვი რომ არ მინდა პიანინოზე დაკვრის სწავლა, მე აღარ მინდა, ხო? თურქული სწავლაც იყო გეგმაში და აღარ მინდა, ხო? მეორე ვარიანტია, რომ მინდა ოთახში რჩება, მინდა უცხოეთში მაგისტრატურა, მაგრამ ჯერ დრო არ დამდგარა, მინდა რაღაცა, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ მოქმედება მაინც დაიწყე, მინიმალურ დონეზე მაინც დაიწყე, თორე ეჭვს შევიტანთ, რომ შეიძლება არც გინდა და უბრალოდ რაღაცა ეს გაправება გამართლების ციკლში ხარ. და მთავარი მოქმედება არის გადაიტანე ეს მინდას ოთახიდან მოქმედებ ოთახში, ხო? ეს არის პირველი ნაბიჯი. მეორე ნაბიჯი არის, რომ მოქმედებ თემა, რომელიც გადავალ მოქმედებ ოთახში, უნდა გქონდეთ კონკრეტული მოკლევადიანი სამოქმედო გეგმა. ანუ მე და თქვენ რო შევხვდეთ, მე დაგისვამ შეკითხვას, რომ შემდეგ კვირაში რას აპირებ, შემდეგ თვეში რას აპირებ, შემდეგ სამთვეში რას აპირებ ამ თემასთან დაკავშირებით. თუ ადეკვატური პასუხები ვერ მოვისმინე, ესე იგი ისევ მინდასთან გვაქვს ლაპარაკი და არა მოქმედებთან, ხო? და პერიოდულად, მესამე ნაბიჯი არის, რომ პერიოდულად სამთვეში ერთხელ, ექვსთვეში ერთხელ ისევ აუდიტი უნდა განმეორდეს, იმიტომ რომ რომელიღაც ამოცანამ წაიწია, რომელიღაც ამოცანამ აქტუალობა დაკარგა, რომელიღაც მინდაში ჩავარდა, რომელიღაცა მინდადან საერთოდ გადასაყრელია, ამიტომ 3-6 თვეში ერთხელ რაღაცა ამ შენი მიზნების აუდიტი გასაკეთებელია. და კიდევ ერთი, რაც შეგიძლია და ეხლავე გააკეთოთ, არის ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ, მომწერეთ თქვენი გამოცდილება, როგორია თქვენი მინდასა და მოქმედებს შესახებ და რა მეთოდებს პოულობთ, რომ მინდა მინდა დარჩეს და
მოიწონეთ ეს ვიდეო, YouTube-იც ამით ხვდება, თქვენ რა მოგწონთ და ჩვენც ამით ხვდებით რა, მიმართულებით ვიმუშაოთ და კიდევ ჩვენი არხი გამოიწერეთ, თუ გინდათ რომ ყოველკვირეული ჩვენი ვიდეოები არ გამოგეპაროთ და მადლობა და მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.